საქართველოს პრემიერ-მინისტრი არასამთავრობო სექტორს უპირისპირდება. პრემიერ-მინისტრის კრიტიკა კამპანიაში შენგეხება ისევ გვისმენენს მოყვა. მან აღნიშნული კამპანია ქვეყნის იმიჯის ძირგამომთხრელ საქმიანობად შეაფასა. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ მოსმენებთან დაკავშირებული კანონპროექტი სწორედ იმ სახით უნდა მიიღონ, როგორც იგი უსაფრთხოების საკითხებში მისმა მრჩეველმა მოამზადა. როგორ აფასებენ პრემიერის განცხადებას მესამე სექტორის წარმომადგენლები? თამილა ზავიძე კი ამბობთ. რეკლამებში ხარჯავენ ათასობით, მრავალი ათასობით, ასეთასობით ლარებს იმისათვის, რომ შეარყინონ ქვეყნის იმიჯი და ამას მე უწოდებ პირდაპირ მნიშვნელობით ქვეყნის ძირგამომთხრელ საქმიანობას. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე კამპანია ეს შენ გეხება ისევ გვისმენენ ორგანიზატორების მისამართით გააკეთა. პრემიერმა განაცხადა, რომ არასამთავრობოებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების მიერ პარლამენტისთვის წარდგენილი კანონპროექტი სამართალდამცავი სისტემის ეფექტურ მუშაობას საფრთხეს შეუქმნიდა. ის ვარიანტი, რაც წარმოადგინეს არასამთავრობოებმა, ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა, იყო პირდაპირ მნიშვნელობით კატასტროფის ტოლფასი და ეს საფრთხეს შეუქმნიდა მთლიანად სამართალდამცავი სისტემის და მთლიანად ქვეყნის უსაფრთხოების სისტემის გამართულად ეფექტურად მუშაობას. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ფათუმის ორგანიზაციის წარმომადგენელმა პრემიერის განცხადებას გაუგებარი, საშიში და არაადეკვატური უწოდა. გაუგებარი, საშიში და რა თქმა უნდა ციცრუვის ძალიან დიდი ელემენტებით სავსე განცხადება იყო, რაც მოვისმინეთ ბატონი პრემიერისგან დღეს. როცა საუბრობთ იმაზე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების საკუთარი საქმიანობით ძირს უთხრიან ქვეყნის უსაფრთხოებას, ნამდვილად არაადეკვატურია სუმცირე, იმიტომ რომ სწორედაც სამოქალაქო სექტორი, სამოქალაქო საზოგადოება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ქვეყანა მართლა ევროპული გზით იაროს და ინტეგრაცია გახდეს ხელშესახები. პრემიერი კამპანიის შესახებ არასათანადოდ არის ინფორმირებული. ასე შეაფასა ღარიბაშვილის განცხადება საია საჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარემ. გია ქარცივაძის თქმით, კამპანიის დაწყებამდე ერთი წლის განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაციები ყველა საშუალებით ცდილობდნენ, რომ პარლამენტს მათ მიერ წარდგენილი კანონპროექტი განეხილა, თუმცა საკითხის მიმართ შინაგან საქმეთა სამინისტროს განსხვავებული პოზიციის გამო დეპუტატებმა კანონპროექტი არ განეხილეს. ყველა მექანიზმებით, რაც კამპანიის დაწყებამდე თხოვდით პარლამენტს, რომ დაეწყო ღნეშნული კანონპროექტის განხილვა. იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა სხვა პოზიცია, ამან არ განაპირობა აღნიშნული კანონის განხილვა, რამაც გამოიწვია შემდეგ ეს შენგეხება კამპანიის წამოწყება, სახელწოდებით ისევ გვისმენენ. თავისთავად აღნიშნული კამპანია ნამდვილად არ არის მიმართული სახელმწიფოს ძირგამომთხრელ საქმიანობისაკენ და ვფიქრობ, რომ ეს დიდი შეცდომა, ეს კამპანია მიმართულია იქეთ, რომ მოხდეს სახელმწიფოს დემოკრატიული განვითარება. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა პარლამენტს მიმართა, რომ მოსმენებთან დაკავშირებით კანონპროექტი იმ სახით მიიღოს, როგორც უსაფრთხოების საკითხებში მისმა მრჩეველმა მინდია ჯანელიძემ მოამზადა.